თავისუფალი ლიტერატურა. მოგესალმებით, ეს არის საზოგადოებრივი რადიო FM 104. გადაცემა თავისუფალი ლიტერატურა. Ჩვენი თემა არის წმინდანი და ლიტერატურა. Ჩვენი სტუმრები არიან ეკა ჩიკვაიძე, ფილოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ნანა მრევლიშვილი, ფილოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი და მე მაკა ნაჭყებია, ფილოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი, რომელიც დღეს წაიყვანს ამ გადაცემას. Პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები არის 240 92 92 და 240 91 92. გადაცემა მეორდება სამშაბათს 11:00 და 10 წუთზე. გადაცემის ჩანაწერის მოსმენა შესაძლებელია საზოგადოებრივი რადიოს ვებგვერდზე radio1.g და ასევე YouTube-ზე. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენი თემა, როგორც უკვე გითხარით, ეს არის წმინდანი და ლიტერატურა. Ჩვენ ეს თემა ავარჩიეთ, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ დღეს ეს თემა საინტერესო უნდა იყოს მკითხველისთვის, ვინაიდან უკვე ბოლო 10 წლეულებია, რაც მოხდა შემობრუნება ეკლესიისკენ, ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ იცხოვროს რელიგიური დოგმებით და ალბათ საინტერესო იქნება, რომ უფრო მეტი შევიტყოთ წმინდანზე, წმინდანობაზე, იმ ტექსტებზე, რომლებიც წმინდანების შესახებ იწერებოდა საუკუნეების განმავლობაში და იმაზე, თუ როგორ აისახა წმინდანები შემდგომ უკვე მხატვრულ ლიტერატურაში. Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს წმინდანთა ცხოვრებებს, რომლებიც აღწერილი არის მათი ან თვითმხილველების მიერ, ან უკვე შემდეგი თაობის მიერ გადმოცემები ცნობილი მონაცემების მიხედვით, ამას ეწოდება აგიოგრაფიული ლიტერატურა. აგიოს ნიშნავს წმინდანი, გრაფოს წერ. Წმინდანთა ცხოვრება საინტერესოა მრავალი ასპექტებით. Მას სწავლობენ როგორც საღვთისმეტყველო და კუთხით, ისე ისტორიულით, იმიტომ რომ ეს გვაძლევს ჩვენ წარმოდგენას იმ ეპოქაზე, მათ წარმოდგენას რელიგიაზე, რწმენაზე, სიწმინდეზე, განღვთობაზე. ისტორიკოსისთვის ეს საინტერესოა როგორც ეპოქა, ძალიან ეს არის აგიოგრაფიული ნაწარმოებები არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული წყაროები, ზოგიერთ შემთხვევაში ერთადერთი ისტორიული წყარო შეიძლება იყოს რომელიმე ეპოქის შესახებ. Კულტურული თვალსაზრისით, როგორი წარმოდგენა ჰქონდათ იმ პერიოდის ადამიანებს თავის სარწმუნოებაზე, რელიგიაზე და ბოლოს ლიტერატურაზე, ლიტერატურული თვალსაზრისითაც ისწავლება, რა თქმა უნდა, ეს ნაწარმოებები და სწორედ ამაზე გვექნება საუბარი და კიდევ მინდა ხაზი გავუსვამ ეს, რომ დღეს ჩვენ გვექნება საუბარი ჩვენს ეროვნულ წმინდანებზე. Ამას იმიტომ ვამბობ, რომ არის სხვა შორის ეს ქრისტიანი ერები, რომლებსაც თავისი საკუთარი ეროვნული წმინდანები არ აყავთ. Არის, რა თქმა უნდა, ზოგადად ეკლესიის, მათი ეკლესიის წმინდანები, რომლებიც არის ასევე სხვა ერის წარმომადგენლებისთვის, მაგრამ საკუთარი წმინდანები მათ არ აყავთ. ჩვენ ამ შემთხვევაში ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ბევრი ჩვენი ეროვნული წმინდანი ყავს. Ახლა მე სიტყვას გადმოვცემ, ქალბატონ, კიდე ერთი მინდა ვთქვა, ეს არის ერთ-ერთი ცნობილი საეკლესიო მამის სიტყვები, რომ ფილოსოფოსები და რიტორები დავიწყებას მიეცნენ, უმეტესობამ არც კი უძღის იმპერატორთა და მხედართმთავართა სახელები, მაგრამ მარტვილთა სახელები ყველამ საკუთარი მეგობრის სახელებზე უკეთ იცის. თეოდორიტე კრიტელი. ახლა ქალბატონ ნანას, თუ შეიძლება ქალბატონ ნანა, თვითონ აგიოგრაფიის შესახებ, როგორ ჩაისახა ეს ჟანრი, მისი გენეზისი,
და ისაკითხები რომლებსაც კი მოგახსენებ. Მოკლედ როგორც თქვენ ძანეთ მაკა, ეს საკმაოდ საინტერესო ჟანრია. Მისი გენეზისის საკითხი არის უძველესი, ამას მივყავართ პირველ საუკუნემდე, ნუ მოგახსენებათ რომ პირველ მეოთხე საუკუნეებში, როდესაც ხდება ქრისტიანობის როგორც კონფესიის ფორმირება, ამ პერიოდისათვის ქრისტიანობის მიმდევრები, ანუ თითქოს ქრისტიანები, განიცდიან დევნას. Romis imperiași, da, ovele șecreba, i-o gargoule s-a prătris momas avebeli. Am tom, titkmis ovele matkani, romel sam șecrebe și repta mânățile opasho, el tkvari riski s-a prătris cuș arenepta sa cutar sitsoțhles. Practiculat isini uke am gzaze, am formit tgevodne home. Da, paradoxia magram pactia rom, pirveli informația, pirveli snobebi titon, am cristian მოწამეების მარტვილების შესახებ იწერებოდა იმ ადამიანების მიერ რომლებიც მათ აწამებდნენ. Იმიტომ რომ ეს იყო ოღონდაც აქვე ვთქვათ რომ ეს არისო ლიტერატურული ფორმა. თავდაპირველად ამას ქონდა მარტივად რომ ვთქვათ ერთგვარი ოქმის ფორმა, რომელიც აღწერდა ამ პროცესს. კი, დიახ. Და შემდეგ უკვე თვითონ ქრისტიანები ამ ინფორმაციას იღებდნენ ეკლესიიდან, ეკლესიაში გზავნიდნენ და მართალია ამ პერიოდისათვის ამას, ანუ ეკლესია ლიტურგიკული კანონდებლობა, კანონიზაცია ჯერ კიდევ არ იყო ფორმირებული, მაგრამ წირვალოცვის დროს ხდებოდა მათი მოხსენიება და პატარა ტექსტების წაკითხვა და ნუ ეს იყო რასაკვირველია სქემატური, მშრალი და სხვათაშორის კარგახანს გაგრძელდა ბიზანტიური მწერლობის პირველი პერიოდის აგეოგრაფიული ტექსტები გამოირჩევა უფრო სქემატურობით. მაგრამ თანდათან იხვეწება ტექსტიც, იზრდება მკითხველის გემოვნებას და შემოდის სამკაულები, რიტორიკული სამკაულები. ავტორის ნიჭიც იჩენს რასაკვირველია, ამას თავს ვერ დააღწევ. იცი როგორ არის? Ანუ თქვათ ინდივიდუალიზმი ყოველთვის ჩანს და თქვათ როდესაც ხდება მოგვიანებით აგერ ქალბატონი კადამითანხმება ხდება უკვე ამ ტექსტების კიმენური საკითხავების გამეტაფრასება, შემოსვა მხატვრული ფორმით და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს უკვე ორი ფორმა: კიმენური და მეტაფრასული საკითხავები. აი თუ შეიძლება მაშინ ამაზე შეიძლება ყველა მარიცის კითხულმა აიგოს მეტაფრასული რომელია და კიმენური რომელია, ეს ხო? კი. მოგახსენებთ, კიმენური საკითხავები გახავთ? ეხა მაშინ სიტყვა გადავეცით, ეხა ქალბატონ ეკა ჩიკვაიძეს და ამ საკითხებზე ის ქვეს. მოგესალმებით. კიმენური საკითხავები, კიმენური აგეოგრაფია, გახლავთ ლიტონი მარტივად თქმული. კიმენი თავისთავად ორი მნიშვნელობით მოიხსენიება, თუმცა ეს არის აგეოგრაფიული თვალსაზრისით ერთი დატვირთვა აქვს და სწორედ აი ამას გულისხმობს მარტივ ტექსტებს. როგორც ქალბატონმა ნანა ბძანა, კიმენური ტექსტები გახლავთ შედგა იმის საფუძველზე, რაც აღინუსხა, აღიწერა თვითმხილველების მიერ. და პარადოქსია ისიც, არა მარტო ის, რომ საიმპერატორო ჩანაწერები იყო უპირველეს ყოვლისა ამ კიმენური ტექსტების ბაზა, არამედ ისიც, რომ ჩაწერა ხდებოდა წამებლების მიერ. და ეს ტექსტები ფაქტობრივად შემოგვინახა არქივარიუსის ჩანაწერებმა. გამეტაფრასება შემდგომი მოგვიანო პროცესია, რომელიც რამდენიმე კომპონენტს გულისხმობს. გამეტაფრასება ქართულად გარდაკაზმვას ნიშნავს. აი დროთა განმავლობაში ის მარტივი ლიტონი ტექსტები ერთბაშად დარმომხდარა ცხადია: სქემა, შაბლონი, სიუჟეტურ კომპოზიციური ხაზი, სტრუქტურა გეოგრაფიული ტექსტებისა თანდათანობით დროთა განმავლობაში დაიხვეწა, განვითარდა და რაღაცა გარკვეული ეტაპის მერე მკითხველის გემოვნებასაც აღარ აკმაყოფილებდა. ამგვარად შენიშნავს კორნელი გეგელიძეც, რომ მკითხველის გემოვნების დასაკმაყოფილებლად და რაც გულისხმობს უპირველეს ყოვლისა სტილიზაციას, სიუჟეტური ხაზის დახვეწას, სტრუქტურის გამოკვეთას, ემსახურება სწორედ ეს მეტაფრასული ლიტერატურა. ამავე დროს, ახლა რას ნიშნავს ეს გამეტაფრასულებული ტექსტი? ნიშნავს იმას უპირველეს ყოვლისა სტრუქტურის თვალსაზრისით, რომ დაერთო შესავალი უფრო ვრცელი, ლოცვითი ჩანართები უფრო ვრცელი და შემაჯამებელი, აი დასკვნითი მონაკვეთიც უფრო ვრცელი, ვიდრე აქვს კიმენურ ტექსტებს. გარდა სიუჟეტური ხაზისა, დაიხვეწა ასევე
stili. Tavdapir ak kidev erti zalyan saintereso sakitxi shemodis, es gakhlavt filosofiisadmi damokidebuleba da antikuri kulturisa da memkvidreobisadmi damokidebuleba kristianebisa. Tavdapirvelad iqo es sruliad mozghuduli, absoluturad mozghuduli, Pavle Mociculistvis magalitad filosofia da antikuri literatura ari sitsophe. Aseve uzodeps is ertert epistoleshi moguiano periodchi uke shesadzlebeli gaxta mashin rodesats uke chamoqalibda dogmaturi kanoni agar moxta agar iqo sashishroeba agrevisa am antikuri da kristianuli mtsnebebisa mas mere uke shemoushves nelnela es agiografiul literaturashits matshoris antikuri literatura da ritorikuli figurebi upirveles qovlisa da is formebi romlebs მიმართავდნენ ანტიკური კულტურის წარმომადგენლები. Მათ შორის ეს იქნებოდა, ეს იყო პანეგირიკული მიმართულება, ენკომიები და განვარტოთ პანეგირიკა. ხოტბა, კება, შესხმა, ენკომიებიც ასევე შესხმა და ამავე დროს ბიოგრაფია, რომლის დიდი პრაქტიკა და გამოცდილებაც ჰქონდათ სწორედ ანტიკოსებს. კი, და რომაული ბიოგრაფია ერთ-ერთი წყარო გახდა არის ესეთი გამოკვლევა აგეოგრაფიული ნაწარმოებების. კი, აი მაგ წეღან ქალბატონ მაიკამ ახსენა შემოდის ნელ-ნელა და მკვიდრდება. ანუ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში კი ერთბაშად პროცესი ერთჯერადი პროცესი არ განვითარებული. ანუ სოფლის სიბრძნე ეს არის ზუსტად ანტიკური კლასიკური ფილოსოფია, ოღონდაც ასე არ შეიძლება გავიგოთ, რომ ყველაფერს განურჩევლად იღებენ ისინი. აქ ხდება დიფერენცირება მკვეთრად, ანუ ის რაც არის წმინდა წყლის მეცნიერება, თქვათ გეომეტრია იქნება ეს, ასტრონომია იქნება, თუ წმინდა წყლის ფილოსოფია, მედიცინა და ასე შემდეგ, ამას იღებენ. იმიტომ რომ მიხვდნენ ქრისტიანები, რომ კაცობრიობის გამოცდილება უნდა ჩააყენონ შენ სამსახურში და სხვა შეიძლება ტერმინოლოგიაც. მაგრამ ის რაც არის, რასაც აქვს წმინდა წყლის რელიგიური საფუძველი, იმას იცილებენ და დიახ დოგმატური კამათის დროს არ გამოდგება მარტივად, რომ თქვათ, იმას ბასრობს გრიგოლ ხანძთელი, ხო? მოიცილებენ გიორგი მერჩული ამას საგანგებოდ აღნიშნავს გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში. და კიდევ ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება, აი წაღან ქანბალტონ მაიკამ ახსენა სტრუქტურა აგეოგრაფიული ტექსტის, ანუ ნელ-ნელა იხვეწება, ნელ-ნელა იქმნება და ამ ყველაფერს აქვს თავისი იდეოლოგიური საფუძველი, როგორც ტექსტს, ისევე ქვეტექსტს. ნახეთ, ტექსტი სტრუქტურულად მისდევს, ვაიმებოდი შეხთ, მისდევს მთლიანობაში, ოღონდაც რასაკვირველია, ეს ამისი უნიფიცირება არ შეიძლება მოვახდინოთ, პრინციპულად ძირითადად მისდეს სახარების არქიტექტონიკას, შესავალი, შემდეგ გარკვეული პერიოდი, როდესაც მოღვაწე არ ჩანს, შემდეგ მოღვაწეობის დაწყება უკვე იმ ასაკში, როდესაც გამოირჩა ის უკვე, ხო? ანუ უკვე მოწოდების მომენტი, უკვე დიახ, მოწოდების უფალმა მოუწოდა, დიახ, გამოირჩა. თუმცა აი ბევრ ტექსტში არის მინიშნება იმისა, რომ იმ თავითვე მისი გამორჩევა მოხდა. გრიგოლ ხანძთელი დედის მუცლიდანვე შეწირული ამ გზისთვის, ხო? მე რო უკვე მოვაწე, კი, მართალია ჩვენ ახლა ქართულ წმინდანებზე ვსაუბრობთ, მაგრამ ნუ ეს ყველაზე თვალსაჩინო წმინდა ნიკოლაი უკვეთილია, რომ მოთხშებაც და პარასკევსაც. დიახ, მართლა. შემდეგ უკვე მთელი ეს პლასტი ძირითადად გაშლილია, მთელი თხზულება გაშლილია უკვე მოღვაწეობაზე, რომელშიც შემოდის ასევე სასწაულებრივი მომენტები და ბოლოს ფინალი აღსრულება ან მოწამეობრივი, ან კიდევ მისი, როგორც ვთქვათ, ცხოვრებათა ჟანრის წარმომადგენელი, წმინდანი უკვე შემდგარი და უკვე განხორციელებული. და აქ ბარეღამ ერთ რაღაცას შევნიშნავ, რას ნიშნავს წმინდანად შედგომა. Tu știi că amaze ori o desitui tui tui? Sot, mogvianebit mașin. Diah, ibaton, ibaton. Echa mașin cerom, literatura smiu ahlovde. Diah. Mașin cer, șeve hoti se caket, srogurcari, istoriu li cav, esegi mimarteba, esegi literaturi, agiografii se da, istoriu li cav. Mereu cu gata videt, mă caket. Diah, ibaton. Argit, esegi, sau... თითქმის საუკუნია მიდის დავა. ყოველ შემთხვევაში ზის მწვავედ საკითხი, ზის მწვავედ საკითხი მის შესახებ აგეოგრაფიული ლიტერატურა რა თვისებრივი მახასიათებლის მქონია. ეს არის ისტორია თუ არის ლიტერატურა, წმინდა წყლის ლიტერატურა. მათ შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი მსგავსება. ორივე ფაქტობრივ რეალობას ეფუძნება, ორივე კონკრეტულ ამბავს გადმოგვცემს, ორივე წყაროს
tarot mizod neobiti toal sa zrita i robot magamaz brzana khshira dut uari cnobis shemtsvelobis gamo da khshira dimis gamo rom ertaderti tsqaroa istoriuli epokis ganjuretis ertaderti sashualebats ari kholme ase magalitad grigol khanzdelis tskhovreba mtel im taoklarjulu sa literaturo skolas natel spensara da faktobrivad ertaderti cnoba ai amkhila mashtaburi moghatseobis shesakhel magram ra aris is ganmaskhovebeli romelits literaturis literatur upset gadaqvets aem sakitqs istoriuli natsarmoebebits ori mimartulebit ishleba sheleba kondes magalta da eseti tipis istoriuli tqsuleba rogorc aris mogtseva ik artisai ara da ik aris zalyan bevri fakti da movlena kronologiuri printsipit dalagebuli da ert personazhze an ert pirze ar ari agebuli magra meore tipia magalta davitis istorikosis sats ma khol davitis tsxovreba aghzerili amave dros davit aghmashenebeli aris mephe tsmindani ara magram is ჩვენ მას ვერ შევრაცხავთ აგეოგრაფიულ თხზულებად მიუხედავად იმისა რომ უტყუარია მიუხედავად იმისა რომ თამარის ისტორიკოსი იგი თამარის კი ბატონო კი ბატონო ან ის მონაკვეთი სადაც დემეტრე მეფეზია რა თხრობა დაუშვათ და მის თავშეწი მსხვერპლ შეწირვაზე თავგან წირვაზე მას რა განასხვავებს აი აგეოგრაფიასა და ლიტერატურას უკაცრავად აგეოგრაფიასა და ისტორიას პოლ ვენია ესეთ განმარტებას იძლევა ისტორია მოგვითხრობს იმას რაც მოხდა უბრალოდ იმიტომ რომ მოხდა და ისტორია არ არის აგეოგრაფიული დამოძღვრითი. ანუ შემოდის კიდევ ერთი ძალიან კონკრეტული მომენტი, რომ აგეოგრაფიას აქვს დამოძღვრითი ფუნქცია, ამავე დროს ეს არის ნარატივი, მხატვრული ნარატივი და მართალი აქ ფიქცია არ არის, გამოგონილი არ არის. მაგრამ მხატვრული ფორმით მოწოდებული უკვე დროსთან ერთად დაიხვეწა და კი ბატონო, მხატვრული ფორმით მოწოდებული და ამავე დროს აგეოგრაფს აინტერესებს, ნუ გარდა იმისა, რომ ეს არის ბაძვა ღმერთშემოსვისა, აინტერესებს სწორედ ის გზა, როგორ მოხდა განღმრთობა ადამიანისა, როგორ გახდა ადამიანი ჩვეულებრივი რიგითი მოღვაწე, როგორ გახდა ღმერთშემოსილი, ან როგორ აღასრულა სრბა, როგორ შეიმოსა ღმერთი, როგორ გახდა გვირგვინოსანი, მხოლოდ აი ეს მომენტი. აი ერთი ელემენტარული მაგალითია, როგორ აბოს წამებაში მოთხრობილია, როგორ გადავიდნენ ნერსე და მისი, როგორ გადავიდა ნერსე თავის სამას თანამოაზრესთან ერთად აფხაზეთში არა და იქ გაიარა ხაზართა სამეფო და ხაზართა სამეფოს მეფე გამორჩეული თავისი ველურობით როგორც აღწერს იოანე საბანისძე შეიწყნარებს მათ და შემოსავს გაატანს დიდ ძალს არჩოს აბადებელს და გადაუშვებს არა და აგეოგრაფი ამას ასე აფასებს დაამშვიდა ღმერთმა პირი მეფისა მაშინ როდესაც ისტორიკოსი ამას სრულიად სხვა მომენტით ახსნიდა. ისტორიკოსი მოუძებნიდა რას არჩულს, რომ ქართველები და ხაზარები ერთად ებრძოდნენ არაბებს. მისთვის ისტორიკოსის ეს ხედვა მნიშვნელოვანი და აქცენტირებული და არა ეს მომენტი რატომ გაუშვა და შეფასებაც აი ადეკვატური მივიღეთ. აგეოგრაფი მას ხედავს განჭრეთს სწორედ ღვთის და ადამიანის ურთიერთმიმართების რაკურსში და განსხვავებულია ზუსტადაც სწორედ ეს მიდგომა აგეოგრაფისა. კი, ესე იგი ამ მხრივ აგეოგრაფიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მინდა აქ ვახსენო არის ესეთი ძალიან საინტერესო წიგნი 1928 წელს გამოცემული ინგლისურ ენაზე წმინდანი და საზოგადოება, სადაც აი სწორედ ესე იგი მოცემული არის ესეთი დროითი ჭრილი ადრეული ქრისტიანობიდან სადღაც მე-20 საუკუნემდე დაახლოებით ასე მე-20 საუკუნის დასაწყისამდე სადაც ნაჩვენები ესე იგი წმინდანები მაგალითად პროცენტულად ქალი მეტი იყო თუ კაცი მეტი იყო ბავშვებს რა წილი ჰქონდათ ეს ძალიან საინტერესო ანალიზია და გარდა იმისა გაანალიზებული არის როდის როგორი იყო ესე იგი წმინდანობა ესე იგი იყო უბრალოდ აღსარებელი თქვათ თუ იყო მარტვილი აი ამ თვალსაზრისი და აი ხა მინდა მე-17 საუკუნეზე გადავიდეთ უკვე ქეთევან წამბულზე რომელთანაც მაინც დაკავშირებული ეს რომ ქეთევანმა ძალიან ფართოდ გაისმა ქეთევანის სახელი მე-17 საუკუნის ევროპაში და
S-a interesat de perioada imitrom, ai spus că am zis că n-ați cunoscut, meciul de mete sau cu nis Europa, ikca, isetive, adgila, trocorut, igov, tkva, taj, iskvehne, mi s-a zis, adreul, cristiano, ba, ide v nebo, da im trok, iset rangši, a vite, es martuilo, ba im trok, es protestante, da katolike, pšori, es da piris, pireba, da sishriani, ome bi, to ne zalijam, beuram, სიკვდილით დასჯას რელიგიურ ნიადაგზე გარდა ამისა ძალიან ბევრი მისიონერი მიდიოდა ახლად აღმოჩენილ ქვეყნებში ის მოწამეობრივად აღესრულებოდნენ და აი ეს იყო მე-17 საუკუნე იყო პერიოდი სადაც აი მარტვილი სახელი ხელახლა გაჟღერდა და გაფრწყინდა ისე როგორც აი როგორც გავტვი ნანა ლაპარაკობდა ადრეულ ქრისტიანობაში როცა კატაგომებში იმალებოდნენ როცა ესეთი მუდმივად საფრთხის ქვეშ იყო ცხოვრება Ketema მუშაობდით კიდევაც აი ამ საკითხზე და როგორც მახსოვს საზღვარ გარეთ სწავლის პერიოდში კიდევაც წაწყდით ძალიან საინტერესო ცნობებს ქეთევანის შესახებ. ქეთევანთ კი რადგან მე ვსწავლობდი ბრატისლავის კომენიუსის უნივერსიტეტში ფილოლოგიის ფილოსოფიის ფაკულტეტზე ფილოლოგიის განხრე და აღმოჩნდა რომ მიქ სლოვაკურ ძველ სლოვაკურ ლიტერატურაში ანთოლოგიაში ერთ-ერთ ამ პერიოდის მე-17 საუკუნის მნიშვნელოვან ნაწარმოებად ითვლება პიესა ქეთევან წამებულის შესახებ რომელიც დაიწერა 1701 წელს ქალაქ სკალიცაში სლოვაკიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კათოლიკური ცენტრი იყო ეს. საქმე მაშე რომ აი ეს პიესა როდესაც მე მას გავეცა, იმიტომ რომ ის იმდენად მნიშვნელოვანია რომ აი კურსსაც მასში შედის, საუნივერსიტეტო კურსში შედის და დღესაც ესე არის. ეს არის ამ პიესას ძალიან ბევრი რამ უკავშირდება, თუნდაც ენის საკითხი, ეროვნული თვითგამორკვევის, იმიტომ რომ რამდენიმე ენა იყო, ეს იგი ცხადია, ლათინური, გერმანული, უნგრული, სლოვაკიზებური ჩეხური, იმიტომ რომ ჯერ არ იყო ჩამოყალიბებული და ისე კოდიფიცირებული სლოვაკური ენა და ეს და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დაწერილია სლოვაკებისთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დაწერილია როგორც ლათინურ, ისე სლოვაკურ ენაზე. ანუ ეს თვითგამორკვევის საკითხისთვის, იმიტომ რომ აი ხა სადმიდვეა ჩვენ, აი აღგზელობითი მნიშვნელობა აგეოგრაფიის, ხო, ეს პიესები იწერებოდა იმის კეთილი მაგალითი საჩვენებად, მისაბაძი მაგალითი საშოს ზნეობრივი, ეს იყო აღზრდის საშუალება, ეს პიესები იდგმებოდა გიმნაზიებში, მოწაფეებივე იყვნენ მსახიობები და ნიმუში უნდა ყოფილიყო მისაბაძი და გასაკიცხი. ხა პიესას რომელიც ქეთევანს მიეძღვნა, ეს არის ეს სათურა კატარინა რეგინა გურზიანო, რომ კატარინა ქართველთა დედოფალი თავისივე სისხლით შემკული. ესე იგი თვითონ ავტორი არის ბინაიდან იეზუიტერი, ძალიან სკრუპულოზურად მიუთითებს რა წყაროებით ისარგებლა და მითითებული აქვს რომ ისარგებლა ოლეარიუსით და ბისელიუსით. აი ბისელიუსი იყო უცნობი, მე მაშინ მივეკვლია რარიტეტებში ეს წიგნი არ და ძალიან საინტერესო წყარო, მაგრამ რაც ესეც უწე რაც ამ წყაროებში არ არის ის ჩემი ფანტაზიით მაქვს შექმნილი. ეს არის პიესა, რომელიც ესე იგი ეს არის სინოფსისი, ანუ სრული პიესა, ტექსტი ჩვენ არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს ტექსტები დაკარგულია, საერთოდ სინოფსისები ინახება და დაახლოებით 6-7 გვერდიანი მოკლე შინაარსი, ესე იგი ხო, რაც ვინახსენ. ხო, დაახლოებით, ესე იგი შინაარსები დაცულებითი. შესავალში გადმოცემული არის ესე იგი საქართველოს მდგომარეობა, რამდენჯერ დაიყრო შახაბაზმა საქართველო, რომ ერთხელ ესე იგი ისეთ საინტერესოთაა თვითონ მოთხრობილი, იმიტომ უნდა დაინტერესებინა მკითხველი, რა თქმა უნდა, და შესაბამისად მე მაყურებელი. რომ 100000-ზე მეტი ტყვე ქართველი წაიყვანა და გაყიდა თავისთან ბატყვეთა ბაზარზე, რომ ჩაუვარდა მაშინ ტყვეთ, აქვე ფანტაზია მიდის, ახალგაზრდა დედოფალი კატარინა იქ, ნუ ქეთევანი კატარინათ არის და ახალგაზრდა ქართველი დიდგვაროვანი კავადა. მაგრამ ამავე დროს ხდება ის, რომ რა თქმა უნდა შახს შეუყვარდება ქეთევანი და მას თხოვს ცოლობას და ქეთევანი, ნუ იქ მთელი პერიპეტიები როგორც ცდილობს ეს კავადაც განთავისუფლოს, როგორც დაჟიან დასრო იპოვის იქა, ეს ანტიკური ისენიც არის შემოტანილი რაღაცა ხალი თუ მითი იცნობს თავის და სათავგადასავლო ძალიან ბევრი უამრავი, ეს არის საქმე
intriga da peripetia, da nu câte evanghelian stratcone sigurul tocmai dic tavs cuvete, nici este arese tocmai misi fantazia. Ma gram nici nu avani arese mi troise co axazrde axdelobiti mnișunelobis piesa gimnazis motape bistuiz da sa tot halfe bistuiz. Ma gram piesa ise dat sa cuses badus. Განსაზღვრელია თეზა კეთილარს ბადრას იკეთისა საუკუნო და რა და აი როგორ ჩანს ეს პრინციპი ამას იყენებდნენ ძალიან იმიტომ რომ ესე იგი თემები იყო ბიბლიიდან წმინდათა ცხოვრებები და ნუ აღმოსავლური აი ეს რაღაც აღმოსავლურ მასალას რაც ისტორიას რო გაიგებდნენ იმას სამუშაობდნენ და რატო იმიტომ რომ ეტყობა მაინც ეს პედაგოგიური თვალსაზრისით ნანახი საერთოდ ითვლება რომ ნანახი უფრო კარგად ჯდება მეხსიერებაში და უფრო შთამბეჭდავი არ მაინც ვიდრე გაგონილი და წაკითხული და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლო წელიწადში ორჯერ იდგმებოდა პიესა წლის დასაწყისში სასწავლო წლის დასასრულს ან მეცენატს უძღვნიდნენ ეს პიესულად მეცენაც ვინმე გიოსინგერს და მის ოჯახს ავედრებენ ქეთევანს ამ ოჯახს რომ უმფარველოს იქ და აქ ახლა ჩვენ ამ თემაზე არ ვსაუბრობთ მაგრამ აქ სწორედ კათოლიკობის საკითხიც მოდის იმიტომ რომ იყო ეს ვერსია თითქოს იწერებოდა ჩვენს ქართულ სამეცნიერო ლიტერატურაშიც რომ თითქოს მიიღო ქეთევან ნუ რა თქმა უნდა არ მიუღია მაგრამ იყო ეს ვერსია გავრცელდა ერთი ბუნდოვანი ცნობის გამო მე-17 საუკუნის ასე, მაგრამ ეს სხვა თემა, რა თქმა უნდა, ქეთევანი აღსრულ მართლმადიდებლად. მე მაინტერესებს ერთი ესეთი კითხვა მაქვს, ხო, უცბად გამიჩნდა ეს კითხვა. ანუ წმინდანი აგეოგრაფიაში ერთია, მაგრამ ხატრული ლიტერატურაშიც მეორე მომენტია რა, როგორ ხდება გარდასახვა? კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა თავისუფალი ლიტერატურა და ჩვენი პირდაპირი ეთერის ტელეფონის ნომრებია 240-92-92 და 240-91-92. ანუ ეს მხატვრული ლიტერატურა, ნუ კანონიზირებული ლიტერატურა სხვა არის, აგეოგრაფიას თავისი სტრუქტურა აქვს, მოდელი აქვს, ყალიბი აქვს, ნუ მირიმი საბაძია გასაგებია და ხდება რაღაც ორმხრივი ბაძა, მაგრამ მხატვრული ლიტერატურა თავისუფალია რა და აი რა მომენტებს იღებს მხატვრული ლიტერატურის წამოწეული რა არის? ხო, აი ქეთევანის სერთგულება სარწმუნოებისადმი. ესე იგი როგორი უტეხი არის, ნუ იქ ძალიან დაწვრილებით არის რომ идеოლოგიური ასპექტი. აბსოლუტურად, აბსოლუტურად, რომ ესე იგი ქეთევანი დარჩა თავის სარწმუნოების ეთიკური მიზანი ეს იყო, იმიტომ რომ ესე იგი იქ მიდის ბრძოლა კათოლიკებს და პროტესტანტებს შორის და ქეთევანი ესე იგი წარმოადგენელი როგორც კათოლიკე და ის რჩება ერთგული ამ შახის არც შეპირებებს სიმდიდრის ცოლობის არაჩვეულებრივი მომავლის რა თქმა უნდა ამას ყველაფერს უარყოფს და მიდის თავისი ნებით წამება და სიკვდილზე რაღაც არის ტრანსფორმირებული აგეოგრაფიული პოპულარიზებული რომ იგივე არის უფრო ადრე ხომ დაიწერა ანდრიას გრიფიუსის ქეთევან ქართველი 1647 წელს 54-ში უკვე დაიდგა 57 წლებში და იქაც ესევე არის რომ ესე იგი მაგრამ იქაც რა ხდება ეს არის ძალიან საინტერესო პერიოდი ევროპისთვის მე-17 საუკუნე ეს კათოლიკური და პროტესტანტებს შორის ბრძოლები 30-წლიანი ომი გერმანიაში საშინელი გულგაცრუება ამდენი კვლა სისხლი უბედურება გაჭირებება შავი ჭირყვები და აი ეს გრიფიუსმა აი ამ ჩვენ ქართულ თემაში იპოვა თავისი აი ჩვენ რომ ვიცით ყველა რომ ჩვენსაც ხედავთ რაღაცა იმაში ზოგადად ქეთევანის თემა ძალიან პოპულარულია აი ქართულ წერილობაშიც არის ძალიან და ერთწუთით მაკას ვკითხა აი კიდევ თქვათ მაკა ხომ არ გინახავთ თქვენ აი სხვა ეს თემა არის თუ არა წამოწეული კიდევ სხვა ქვეყნების ლიტერატურაში ესე იგი, ნუ აი ეს მხატვრული სახით, რა თქმა უნდა, ესე არ არის, აი ეს ორი მნიშვნელოვანი ნაწარმოები, მაგრამ ისტორიული წყარო არის უამრავი. ესე იგი, ჯერ ერთი ის რა დღირს, რომ ესე იგი მართლმადიდებელი წმინდანის ცხოვრება აღწერა კათოლიკემ. ეს ყველაზე უტყუარი ცნობები ჩვენ გვაქვს ამბროზიო დოშანჟუშის, რომელიც იგი შირაში ქეთევანს სტუმრობდა ხოლმე და მისი ეს წყაროები, მის ცხოვრების შესახებ, იქ როგორ იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო დეტალი ქეთევანს ანუ რომელსაც თვითონაც უჭირდა იქ, იმიტომ რომ არ ქონდა თვითონ წერს დუშანჟუში, რომ ისე როგორც დედოფალს
arconda ispiro, bebi, ehmare, bodemat, santle, bit, hat, ebit, romelz, mere, relicuia, tihica, ketevanis, ame, bis, șemdec, mere. Aris se delavalt, ai raportepsi, angarișepsi, ai uamravi, cerilepsi, bimocerșii, figeruan, olearusi, biselius, ai zalien, pe zalien strapat gavcel, da, ești manduk, erai, oi, mangalet, ketevani, sukoli, dažgis, ambas, delavale, ikeps, sitrvierat, gzazia, nu ești kvarnidan, me ore kvaranaši, mi dizda, ești geubne biaro, ketevani, šahri, zane, vitat, amet, da, zaucrat strapat gavcel, da, ești iseti. Ერთი დაასაჭურისეს ნუ მეორე ნუ საშინელი ტრაგიკული ბედი ორივე და ერთი შეიშალდა მეორე ხო ნუ გადარჩა მაგრამ ნუ ესე და ქეთევანი რომელიც ესე იგი ქეთევანის გამო ქართველი ქალები რომლებიც იყვნენ შირაში გადასახლებაში ეს ცნობილია რომ რატო არ იღებენ მუსულმანობასო და უპასუხეს რომ იმდო ქეთევანი არ იღებს ეს ქართველი ქალებისთვისაც იქ მისაბაძი იყო და ესეც ერთ-ერთი მიზეზი იყო მერე ქიშპითე იმორძან ბევრი რაღაც და ესეთი სასტიკი წამება იშვიათია როგორც ქეთევანი აწყობს ჩვენთვის ქართველებისთვის ქეთევანი არის რა თქმა უნდა აი როგორც კლასიკური კლიშეა ხოლმე გუდა კედელი დიახ ქისმა ძალიან საინტერესო თემა. Მადლობთ. მასში გავდიოდით, რა თქმა უნდა, გეოგრაფიაში. Ну, მაგრამ მე ქეთევანთან დამოკიდებულებაში მაინტერესებს, აი, თქვენთვის იქნება, რა თქმა უნდა, ცნობილი პორტუგალიელი. Კი, მაგაზე ვლაპარაკობდით ახლა. Დიახ, დუშა ან პროზიტოშა. Ისა. Პანოები, დიახ. ხო, პანოებია. ხო, მე ხო კარგად არის, მე დოკუმენტური მას უსმენდი და ძალიან საინტერესოა. მოგახსენებთ მაგის შესახებ. დიდი მადლობა. კი, ესე იგი, უბრალოდ ჩვენი გადაცემის მასში ეს არ შედიოდა, მაგრამ რა კი კითხვა არის ვიტყვი. 1982 წელს გამოვიდა ცნობილი მეცნიერის რობერტო გულბენკიანის წიგნი ქეთევანზე, რომელმაც სწორედ გამოსცა მე რომ ვახსენე ხლა ამბროზიუ დუშანჟუში, რომ ესე იგი ფაქტორად კათოლიკეს მიერ დაწერილი აგიოგრაფიული ნაწარმოები მართლმადიდებლის შესახებ. აი ეს არის ნამდვილი ცნობები ქვია აი ამ დოკუმენტს, ეს არის ანგარიში, რომელიც რომში გაიგზავნა, არსებობს რამდენიმე ხელნაწერი და ცოტა სხვა განსხვავებები ამ ხელნაწერებს შორის არის და სწორედ ამას უკავშირდება, რომ სწორედ პორტუგალია ში ერთ-ერთ მონასტერში, აგრასას მონასტერში არის პანოები. აი აქაც მაქვს ხოჩეს ეს სურათები, მაგრამ როთ არ გამოჩდება ჩვენ ხარა გვაქვს ესეთი ეთერო ეს გამოჩდეს. სადაც აღწერილი არის ქეთევანის წამება და ქეთევანის ზიარება. Ну ეს ზიარება უკვე რა თქმა უნდა ფანტაზიის ნაყოფია, მაგრამ ხა წამება დაწვრილებით აღწერა დუშანჟუშმა, პორტუგალიელმა მისიონერმა, იმიტომ რომ ის იყო თვითმხილველი ამისი. Მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს 1628 წელს დაწერილი ესეც უნიკალური შემთხვევა, თეიმურაზ პირველის პოემა ქეთევან დედოფლის შესახებ, რომელიც იგი შვილი დედას უძღვნის და ეს, ну, ამაზე არ ვილაპარაკებ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეროვნული თემატიკა შემოიტანა ამითი თეიმურაზმა და უკვე ქართული ლიტერატურა სხვა მიმართულებით წავიდა ამ აღმოსავლურს უკვე რაღაცნაირად ცილდებოდა ამ გავლენას და ეს ნაწარმოები ბებია კიდე არის ერთი პატარა ნაწარმოები განახლდა ვალე ესეთი პატარა ნაწარმოები სადაც ასევე არის ქეთევანზე მაგრამ აი ისე რომ მნიშვნელოვანი და რომ იდგმებოდა პიესები ეს რა თქმა უნდა გრიფიუსის ქეთევან ქართველი და მისი რა ქვია სლოვაკური პიესა და რა თქმა უნდა ქართულ მერე უკვე ჩვენ დროში ძალიან ბევრი მიმართავდა ქეთევანს აი ლექსები არის უამრავი ქეთევანისადმი მიცნული არა ჩვეულ
მშობლებრივი ლექსები გოგლა ლეონიდის, ანა კალანდაძის. ფაქტობრივად ეპოქა არისო, როდესაც კეთევან დედოფალი და სივრცე არისო, სადაც კეთევან დედოფალი არისო პოპულარული. დღესაც აი ჩვენ კოლეგა ქეთი შენგელიას ლეას აქვს მიგცილე მიძღვნილი ქეთევანი, ძალიან ბევრი და აი ეს სასიხარულო რა რეჟიმიც არ უნდა ყოფილიყო საქართველოში, აი ქეთევანი და ჩვენი წმინდანები საბედნიეროდ ყოველთვის არიან ყურადღების ცენტრში, იმხნი რაღაც საერო პლანში გადაყავთ. ეს მომენტი ყოველთვის არის ქართულ გეოგრაფიაში, რომ შემოდის საერო ელემენტი. სხვა შორის ბიზანტიურში ეს ნაკლებად ჩანს. ბიზანტიურს უფრო მკაცრად კანონიზებული სტრუქტურა აქვს და ქართულ გეოგრაფიაში არის, აი განსაკუთრებით თავს იჩენს ეს აბოსწამებაში, პირდაპირ ეს ეროვნული ნაციონალური ელემენტები შემოდის. გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში არის ეს. შუშანიკშიც არის. შუშანიკში ისე მკვეთრად გამოხატული ლიარ არის, მაგრამ იქაც ლაიტმოტივად გასდევს მთლიანობაში, კი, მთლიანობაში არის ეს ყველაფერი და აი წეღა რომ ძანებდი მაგა რომ ვერ აღწევს, ანუ ვერ თავსდება მაინც ჩარჩოში ავტორი. კი, აი თქვა შუშანიკის წამებაში ეს ძალიან მკვეთრად ჩანს, იმიტომ რომ იქ არის ისეთი ელემენტები, რასაც ზოგადად ადრე ბიზანტიურ აგეოგრაფიულ თხზულებებში ვერ ვნახავთ. ძალიან მშრალი არის, ის არის ებოთ ეს ანგარიშები პირდა სხვა ჩვენ პეტოს ხორება დაჭირდა და აი ნამდვილი თემატურია. ჩვენი უკვე ჯიჭი ჩანს ადამიანის, ხო, ქართულ აქ უფრო მეტია მხატვრულობის ელემენტები ნამდვილად. შეიძლება ეს განაპირობა იმანაც, რომ ჩვენი აგეოგრაფია მეათე საუკუნის მერეა შემორჩენილი, ან წყაროებად რაც გვაქვს მოგვიანებული ძეგლები არ არის და ამდენად სახისა ჩვენ არ გვაქვს. მეათე საუკუნის არჩა ხედავ აი უფრო ადრეული სინაქსარები რაც არის ზუსტად აი ესეთი სქემატურია მშრალი ძალიან. ხო და წეგამინდოდა დამემატებინა ისტორიაში. ისტორიაში არის ფაქტები ასახული და აქ ფაქტი არის, აქ მნიშვნელოვანია აგეოგრაფიაში სულის ბიოგრაფია. კი, სულის ბიოგრაფია, რაც ისტორიოგრაფს არ არის. და მთლიანობაში აგეოგრაფიაში პერსონაჟი არის თავარი. ანუ აქ აი სქემა ამგვარად არის განლაგებული, რომ ცენტრალური ფიგურა არის პერსონაჟი და მის გარშემო ლაგდება. აი ბატონ რეზოსირაძეს ჰქონდა არაჩვეულებრივად, როდესაც ხსნიდა კომპოზიციას გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებისა, იქ მეცნიერები ხშირად დაობენ, რომ გადადის, მოკლედ ჯერ არის საშუალო პალატი კვდება, ხო, მოკლავენ და შემდეგ სიძვის დიაცის და ასე ხსნიდა ზუსტად, რომ ცენტრალური ფიგურა და მის გარშემო არის და ანუ აქ არის არა აშოტი წარმართველი, არამედ გრიგორია და გრიგოლის გარშემო ლაგდება ეს და ზოგადად შემოდის, იმიტომ ირღვევა და ზოგადად შემოდის გმირისა და ანტიგმირის მომენტი, ანუ გმირი და მისი ფონი, ანუ ეს ყოველთვის ჭირდება გამოსაკვეთად, აი ურთიერთსაპირისპირო ალტერნატივა და სხვა შორის ეს ძალიან საინტერესო ჩანს თვითონ შუშანიკის წამებაში. შუშანიკის შუშანიკი დავასრულებ ერთ წუთში, შუშანიკი დავარსკენდა. მეორე მომენტი არის კიდევ თავად შუშანიკი იყენებს, როდესაც ვარსკენსა და მამამისს საპირისპირო. დიახ. კი. გთხოვთ. ალო. დიახ, გისმენთ. საღამოს ვიდობისო. გამარჯობათ. ბალოვალო. გაგებარჯოთ და ერთმა დაგროცოთ ყველა კეთილ ფაქტებში. დიდი მადლობა. რაღაცა და ხერხოთში გაგიზიაროთ ჩემი ასე თქვა სურვილი და ერთად ვარო წუხილი. დი. თქვენ ახლა არ ვიცით, ახლა ალბათ არ იქნებოდეთ მასში, ან პატარები იქნებოდეთ. სოციალიზმის წამება რო გამოვიდა საიდილო. დი. ეს ჯოგი ბოსეთ ყავცით გამოვიდა, ჯოგი ისეთ კარგად გაფორმებული. დი. აი გაფორმებული ბავშვი მე და რატო შეიძლება რომ ქეთევან წამებული ცხოვრება და მისი. აი ძალიან კარგი იქნებოდა, ეს ძალიან კარგი. დამშვენიერი აზრი არის სხვათა შორის. მოდი ერთ დაგეთქო რომ დააყენოთ, არ შეიძლება. კი, აი აი სხვათა შორის ძალიან კარგი აზრი არის, ეს ამას ნამდვილად უნდა გამოუჩნდეს, ხო? პატრონებს გაბატონ იმას კეთა მაქრისტიანობაც და თავი გადადო რომ გასაოცრად თავდადებული დედოფალი იყო, გასაოცრად ქეთევან დედოფალი ბავშვი სხვა არის. აი ქეთევანზე ვამბობ მე, საოცარი რამ გააკეთა ქეთევან, ფაქტიურად ჩვენი ისტორიის აი ეს მიმართულება მისცა. ხო და
Vodi davakle drakle tera ragatsets sakitkhi da. Aik argiazia da autsileblat aikteb gamochtes vinme gamomtsemeli me siamovnebit miwatsodeb zalyan bevri masala mak ქეთევანზე და მართლა კარგი იქნება რომ გამოიცეს სხვაჩეის ყველაფერი რაც კი ქეთევანზე ქართულიც ევროპულიც ერთად იქნება თავისი ხატებით გაფორმებით წმინდა ნაწილებით ძალიან დიდი მადლობა ბატონ ძალიან კარგი იდეა იყო შეიძლება გავაგრძელო Ho, გავაგრძელოთ მაშინ. Და მოგახსენებით აი თვითონ ამ წმინდანის მხატვრული სახე როგორ იქნება. Აქ ძალიან საინტერესოა დატვირთვა, იდეოლოგიური დატვირთვა. Ანუ როგორი რაღაც შემოდის, იცით, წმინდანისთვის უკვე სამყარო რეალურ და ირეალურ ნაწილ, ანუ სამყაროებად აღარ არის განწილული, იმიტომ რომ მისთვის ეს არის ერთი მთლიანობა. იმიტომ რომ ის იმანეს გამოცდა გაიარა უკვე და ის უკვე სიცოცხლეშივე, ანუ ძალიან ბევრი შუშანი კიცხვი გოლიცხვებიც ხო როგორც კი შემოდის სასწაულებრივი ეპიზოდები ეს ნიშნავს რომ ის როგორც წმინდანი შედგა და ძალიან საინტერესო მომენტია გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში როდესაც გრიგოლ ხანძთელი წერილს წერს გარდაცვლილი დედების სულს და ისინი შეიძლება ხა ეს არის აი უზომოდ საინტერესო ისინი შეიწყნარებენ სიძვის დიაც აკლდამაში არიღებენ რამდენიც აკლდამის კარს გახსნიან სიძვის დიაც ხდებათ კართან ანუ ისინი მას გარიღავ და როდესაც ის წერილს მისწერს ისინი ამ ქალს შეიწყნარებენ. Ანუ მისთვის, თქვა სულთა სამეფო მიცვალებულები ირეალური სამყარო როგორც ასეთი არ არსებობს, იმიტომ რომ მისთვის უკვე სამყარო ერთიანია. რა კი ხა ის უკვე წმინდანად შედგა. აი ეს იდეოლოგიური კონცეფტი უდევს საფუძვლად ნებისმიერ აგეოგრაფიულ პერსონას ამაზია დაფუძნებული. Და მერე ეტაპები, ანუ მისი განვითარება, თქვა აი ყველაზე კარგად განვითარების ეს ეტაპები ჩანს აბოს წამებაში. აბო როგორც წმინდანი როგორ შედგება, როგორ გამოდის თავის ქვეყნიდან, როგორ მოდის იმ სივრცეში, სადაც ის უნდა წმინდანად რეალისტეს, მაგრამ იმ როდესაც მოდის, ის არ არის მზად. ამიტომ ღმერთი მას გაატარებს ვრცელ გზას ატარებს. ძალიან ზუსტად მიხვდება რომ არ უნდა დარჩეს აფხაზეთში და უნდა წავიდეს. კი, არა, ეგ უკვე სხვა მომენტია. ნახე, როდესაც აქ მოდის თავდაპირველად, კათაკმეველია. ეს იცის რა საკვირია. კათაკმეველია, მაგრამ ჯერ მზად არ არის ეშინია. ამიტომ მიდის, აი ამ წრეს გააკეთებს ძალიან დიდ წრეს. როდესაც ის უკვე აფხაზეთშია, მოინათლება ხაზარეთში, აფხაზეთში მოსული ის უკვე განმზადებულია. და როდესაც ბრუნდება ქართლში, პრაქტიკულად ბოლოში ძალიან საინტერესო ფრაზა აბო ისე მიყვება საკუთარ სხეულს, ვითარცა სულითათვის დამოგზავრქმნილი. ანუ მისთვის ეს ყველაფერი თითქოს უკვე წარსულია, იმდენად განმზადებული ამ ყველაფრისთვის. ამიტომ არის რომ მახვილსაც რომ სამჯერ მოუღერებენ სცენას, სამჯერ მახვილი, მაგრამ ვერსედრიკეს წმინდა იგი ხო იმ დროსაც არა უკვე განმზადებულია მთლიანად და ძალიან საინტერესო, მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ საუბრობთ სქემებზე მიუხედავად ამისა ყველა არის გამორჩეული და ინდივიდუალური. ანუ რაღაცა თავისი შუშანიკს აბოს თქვა ტიკოლელების საერთოდ ერთადერთი ცხეთელი სულ სხვა სხვაგვარი არა ყველა აქვს სხვაგვარი სულ ხელწერა თავისი ხელწერა ავტორსაც და ანუ პერსონაჟებიც არიან ეს და ბუნების აღწერები როგორი არის და იმას გრიგოლ ხანძთელთან ხო არაჩვეულებრივი აღწერები არის დიახ და აიცით როგორ კი ეს არის ფონი ერთგვარი და მეორე არის რომ ეს ყველაფერი არ არის ძალკეული ნაწილები ეს არის ყველაფერი ერთი მთლიანის ნაწილი და თვითონ გრიგოლიც აი აქ ძალიან საინტერესო სივრცის ძიება და როგორ არის იცით აგეოგრაფიაში ვიდრე არ მოხდება შინაგანი სულიერი სივრცისა და გარეგანი სივრცის თანხვედრა წმინდანი არ იწყებს მანამდე მოღვაწეობას რა გრიგოლი სხვათაშორის საწყის ეტაპზე გრიგოლს არ უნდა ანუ ნაწარმოებს ჩანს მამასა გრიგოლსა მარტო დყოფობაი დიახ ანუ უნდა და დაყოდება ამისთვის ის ორი წელი ვიდრე არის ოპიზაში გადის და ეძებს ადგილს ამზადებს საკუთარ თავს მარტო მყოფობისათვის მე მაგ ფონბოს პატიჩის გადმეშენის არა ეს ცოტა ადრე არის ხო ადრე ამბობენ დასაწყისში მაგრამ მაშ რატომ არ შედგა მისი ამ ფორმით მოღვაწეობა ისე ღმერთის მინიშნებით ღვთის მინიშნებით მას ეუწყა რომ უნდა მისულიყო იმ ადგილას სადაც წმინდა ხუედის დახვდა ხო იქ უნდა დაეწყო მას
მას მოღვაწეობ და ის რა საკურელია მას ესმის ეს იცით როგორ არის წმინდანი იღებს ის რაც ჩვენთვის აი ძალიან ბევრი მნიშვნელობა ცხოვრებაში რასაც ჩვენ ვერ ვიღებთ ის რაც ჩვენთვის უცხოა და მიუღებელი წმინდანისათვის ცხადია ამიტომაც მიდის ის იმ ადგილას და ზუსტადაც ხანცდიდან იწყებს მოღვაწეობას კარგი ეხა მაშინ ჩვენ მას რასაც ნახულობს ჰიმნოგრაფი ის ადგილი უყვარდება გრიგო ხანძელს უცნაურია ხო ყველგან შეუყვარდა ადგილი ან შეუყვარდა აი ეს ან წარმართავს ამგვარად აი მაშინ ჩვენ ახლა კი ცოტა გვჩება დროა ცოტა გვაქვს აი მოკლედ აქ ჰიმნოგრაფიაზეც ა ვთქვათ რა რამდენიმე სიტყვით და მე უკვე აგეოგრაფიის თანამედროვე მდგომარეობა და აი მხატვრული ნაწარმოებები რაც არის ქართული მხატვრული ნაწარმოებები სადაც კი ჩვენი წმინდანები არიან ისინი უბრალოდ შევახსენოთ მკითხველს მოგახსენებთ თუ კი აგეოგრაფია არის წმინდანთა ცხოვრების აღწერა ოღონდ პროზა ჰიმნოგრაფია სამი წუთით უი ძალიან მოკლედ სამი ჰიმნოგრაფია არის სასულიერო ლიტერატურა უკაცრავად პოეზია და ჰიმნოგრაფიაში ასახულია წმინდანის ცხოვრება ისევე როგორც აგეოგრაფიაში თუმცა აქ ხდება ერთდროულად როგორც ქება შესხმა ისე მისი ცხოვრების იმ დეტალების წარმოჩენა რომლებიც არის აქცენტირებული ცხოვრებაში აი ეს კლასიკური მაგალითია აბოს წამება რომელიც იოანე საბანისის აბოს წამება რომელიც საფუძვლად იქცა ხუთი ჰიმნოგრაფიული თხზულებისა. ხუთი ჰიმნოგრაფიული თხზულების, აი როგორც ქეთევანი იყო ძალიან პოპულარული, ესეთივე პოპულარული გახდა იოანე საბანისძე თანადროულ ეპოქაში. მართალია ამასაც რაღაცა გარკვეული პერიპეტიები უძღოდა წინ, კერძოდ ის მესიანისტური იდეა, მეთორმეტე ჟამის იდეა, რომ ესქატოლოგიური მოტივი და ასე შემდეგ, მაგრამ და ისიც რომ არაბთა წიაღიდან გამოსული ადამიანივე გახდა, არაბთა წინააღმდეგ იარაღი და შიშის დაძლევის საფუძველი არა. მაგრამ ნუ ეძღნა ხუთი ჰიმნოგრაფიული თხზულება და აქაც ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ სასულიერო პოეზიაშიც აქცენტირებული არის სწორედ გმირი, მხატვრული გმირი და კიდევ მეორე საკითხი შემოდის აი აქ ძალიან საინტერესო რომ ნელ-ნელა ხდება სწორედ აგეოგრაფიის და სასულიერო ლიტერატურის საფუძველზე საერო ლიტერატურის ჩამოყალიბება და რა ხდება რანაირად უპირველეს ყოვლისა ფორმაციით, ხო, აი, ხო, მაგრამ ელემენტები თვითონ სასულიეროში საფუძვლად ტრანსფორმაცია, ანუ თუ კი სასულიერო ლიტერატურაში მთავარია გმირის მიმართება უფლისადმი, ახლა საერო ლიტერატურაში გმირი გმირად რჩება, იგივე ეპითეტები შეიძლება, იმავე ეპითეტებით შეიძლება მოიხსენიონ გმირი, იგივე ახოვანი იყოს, იგივე ძალგულოვანი, თავდადებული, თავგანწირული, გავიდეს, გაიჭრას ველად, მაგრამ ობიექტი იცვლება, მის ის ობიექტი არის აღარ უფალი, არამედ მიჯნური არა და აი ამგვარად გმირის ტრანსფორმაცია თუმცა მანდაც აი რუსთაველთან ზუსტად ეგ არის ისაც განხრთობილი უნდა იყოს ის განხრთობილი უნდა იდეალური უნდა იყოს ხო ბატონო მიჯნური ამიტომ პროფესიის რანგშია ის აყვანილი ამიტომ თითქოს სტრუქტურა გადმოდის თლიანად გადმოდის კი ბატონო თავდაპირველ ეტაპზე თითქმის თლიანად გადმოდის სტრუქტურა და ეხა მოგვიანო პერიოდში საერთოდ მიუთითებენ რომ მე-13 საუკუნემდე არის აგეოგრაფია მე-13 საუკუნიდან არის პოეტა აი ქეთევანი არის ძალიან საინტერესო იმიტომაც რომ იწფებს ამ ხო მე-17 საუკუნეში არის მისი წამება აღწერილი არა მაგრამ აგეოგრაფია არ არის და ის არც ჰიმნოგრაფია ეს არის უკვე მხატვრული ლიტერატურა არა მაგრამ წამება ქეთევანდებს 1628 ანუ ერთი დეტალი განსხვავდა ერთმანეთისაგან ბიოგრაფია და აგეოგრაფია ან სასულიერო პოეზია და ჩვეულებრივი მხატვრული პოეტური ქმნილება რომელიც რომელსაც პერსონაჟად თუ გმირად ერთი და იგივე პირი ყავს ანუ რა განასხვავებს ამას? განასხვავებს ზუსტადაც იდეოლოგიური დატვირთვა, ანუ შეიძლება სულის ბიოგრაფია წარმოჩენილი იყოს ქეთევანის წამებაშიც არა, პოეტურ ქმნილებაში, მაგრამ არ იყოს აგეოგრაფიული თხზულება, ან კიდევ პოეტური თხზულება, რომელიც კანონიკური ლიტერატურაა. კარგით, ეხა ჩვენ აჰა, დრო დაგვწია. ჩამორჩა უკვე. კარგით, შეგახსენებთ რომ თქვენ უსმენდით რადიო FM 102-ზე
გადაცემას თავისუფალი ლიტერატურა, ჩვენი თემა იყო წმინდანი და ლიტერატურა. სტუმრები გახდნენ ეკა ჩიკვაიძე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ნანა მრევლიშვილი, ფილოლოგიური მეცნიერებათა დოქტორი და წამყვანი მე გახლავართ მაკა ნაჭყებია, ფილოლოგიური მეცნიერებათა დოქტორი. შეგახსენებთ, რომ გადაცემის ნახვა მოსმენა შეგიძლიათ სამშაბათ 11 საათსა და 10 წუთზე, ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ ვებგვერდზე Radio 1G, ასევე YouTube-ზე. გადაცემის პროდიუსერი გახლავთ ქეთი ჯორჯიშვილი. მადლობა ყურადღებისთვის. თავისუფალი ლიტერატურა.